ძირითადად საქართველოში რთველი არის სექტემბერში და ნუ ეს არის თქვა ზეიმი ყველა კუთხეში საქართველოში, როგორც კახეთში, ისე დასავლეთ საქართველოში, სადაც მოდის ყურძენი და სადაც ხდება მისი მოკრეფა და შემდეგ მისი დაღვინება. ძალიან მნიშვნელოვანია თარიღი, როდის დაიქნება ყურძენი საბოლოო ღვინის ხარისხზე. ან ცოტა ადრე თუ დაკრიფავთ, ღვინა უფრო მაღალჟავიანი იქნება და ნაკლები გრადუსი იქნება. თქო გვიან დაკრიფავთ, გრადუსი მოიმატებს, მაგრამ ჟავიანობა დაიკლებს და სხვა თვისებებიც იცვლება. ამიტომ უნდა ვიცოდეთ წინასწარ რა როგორი ღვინის დამზადება გვინდა და ამის მიხედვით უნდა დავადგინოთ კრეფის თარიღი. მე ვინახე და მეყვინე ერთად იღებენ გადაწყვეტილებას, როდის დაიკრიფოს ყურძენი, როდესაც სიმწიფე არის ოპტიმალური. მე ყოველთვის ცოტა უფრო გვიან დაგვიქონ, ვიდრე ფიქრობენ ხოლმე, რადგან უფრო მაღალი გრადუსიანი და უფრო გამძლე ღვინოები მიიღება ხოლმე, თუმცა ეს გემონების საკითხია. მიზანი თვლის არის, რომ ყურძენი უნდა მივიტანოთ მარნამდე, რაც შეიძლება დაუზიანებელ მდგომარეობაში. ამიტომაც ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმისთვის, რომ ყურძენი არ დაიჭყლიდოს გზაში. თქვათ იგივე ყუთებში იკრიფება, კალათები, გოდრები და ასე შემდეგ. რაც შეიძლება ახლოს უნდა ქონდეს მარანი, ანუ ნაკლებ მანძილზე გადავიტანოთ, რა შემთხვევაში ყურძენი გზაში ზიანდება და ისეთ პროცესები მიდის, რომელიც ისე სახარბიელო არის ღვინისთვის. ანუ მიზანი არის, უნდა მივიტანოთ, რაც შეიძლება მთლიანი და ხელუხლებელი მარნამდე, თუმცა იქ მარანში უკვე მეღვინის მეთვალყურების ქვეშ იწყება მისი დაწურვა.